თიბისისა და ხელოვნების სასახლის ერთობლივ პროექტს ქართული ქსოვილი მეამაც შეუერთდა. ბრენდები გაერთიანებული ძალები ტრადიციულ ქართულ მოტივებზე ახალ და საინტერესო პროდუქციას შექმნიან. ქართულ ქსოვილთან და ტექსტილთან დაკავშირებული პროექტი თიბისის კულტურის ისტორიის მუზეუმთან ერთად 2018 წელს დაიწყო და ის მიზნად ისახავს ისტორიის ახალი ხედვით გაცოცხლებას. კი ბატონო, და რა პროდუქტები შეიქმნა პროექტის ქართული ქსოვილის ფარგლებში და რა ფორმით ჩაერთო მეამა ამ პროცესში? ამას ჩვენი სტუმრებისგან შევიტყობ. Ფილის შოუსტუმრები არიან ხელოვნების სასახლის სამეცნიერო საბჭოს თავმჯდომარე იზოლდა მელიქიშვილი, ასევე თიბისის კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობის მენეჯერი ტამი ბარნოვი და მეამას მარკეტინგული პროექტების ხელმძღვანელი თამარ დემეტრაშვილი. დილამშვიდობის, დიდი მადლობა პირველ რიგში სტუდიაში მომწონებისთვის და გვიხარია, რომ ასეთ საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ. და რა ლამაზად არის უკვე ჩვენი სტუდია გაფორმებული. ქალბატონ იზოლდასთან მექნება პირველი შეკითხვა. ჩვენ ვიცით, რომ ხელოვნების სასახლე უკვე ძალიან ბევრი წელია, 2016 წლიდან მუშაობს ამ ყველაფერზე და 2018 წელს გამოიცა წიგნით სახელწოდებით ქსოვილი საქართველოდან, სადაც ეს მასალა არის, ასე ვთქვათ, თავმოყრილი. მოგვიყევით თავდაპირველად დაინტერესება როგორ მოხდა და თვითონ ეს პროცესი. Ну, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის, მადლობა მინდა გადაუხადო ტიბისი ბანკის წარმომადგენელს, მეამას წარმომადგენელს, საერთოდ მათ ამბესოურეს, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი მხარდაჭერა ჩვენი მუზეუმისთვის, პოპულარიზაციისთვის ქართული ხელოვნებისა და ზოგადად აი ჩვენი ტრადიციული ხელოვნების აღორძინებასთან დაკავშირებით. რაც შეეხება თავად პროგრამას, პროექტს, ფიქრი ამაზე საკმაოდ დიდი ხნის წინ დაიწყო. მოგეხსენებათ ჩვენი ბატონი გიორგის მოუსვენრობის ამბავი, ნამდვილად სიახლეს რომ ეძებს და საინტერესო ამბებს. და აი გიორგის ჩანაფიქრი იყო, რომ შეგრუბილიყო ქართული ფრესკებიდან, ქართული დეკორატიული გამოყენების ხელოვნების ნიმუშებიდან, მინიატურიდან, მინიატური ფერწერიდან სამოსი და ამ სამოზე წარმოდგენილი დეკორი. ზოგადად, რა თქმა უნდა, უძველესი დროიდან ცნობილია უკვე ჩვენი ქართული სამოსის თავისებურება, ფერთა გამა, ორნამენტული დეკორი. აი ეს რაღაც გენეტიკური გემოვნება ძალიან კარგად ჩანს სწორედ აი ამ თვალსაზრისით ხელოვნებაში. და აქედან გამომდინარე უკვე დაიწყო ფიქრი წიგნის შექმნაზე. და ქსოვილი საქართველოს ხაჩორის ორი წიგნი გავაკეთეთ. ერთი არის აი ეს პირველი, რომელზეც მხოლოდ ქსოვილები არის ფრესკები და წარმოდგენილი და მეორე თავსაბურავები. მასაც ასეთქვია ქსოვილი საქართველოს წიგნი მეორე. და მესამე მიმართულება კიდევ ეს იყო ნაკარგობა, რომელიც ძალიან საინტერესოთ არის ასევე აი ამ სამქროში წარმოდგენილი, რომელიც უკვე შეიქმნა თავად მუზეუმში. 400-მდე ასე ვთქვათ, 400 გვერდიანი წიგნი გამოვიდა, უამრავი მასალა დაგროვდა და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მერე უკვე დაიბადა აზრი, როგორ მომხდარიყო ამ ორნამენტული დეკორის, აი ქართულად ნახჭებს რომ უწოდებენ, მისი ასე ვთქვათ, პოპულარიზაცია, გაცოცხლება, ახალი ცოცხლება და გაცოცხლა სწორედ ისევ ჩვენს მუზეუმში. ქსოვილი იბეჭდება, ხელით კეთდება ყველაფერი, სხვადასხვა ნაკარგობაც ასევე. აი ეს ძალიან ცნობილი მიმართულება ხელოვნების ქართულ ხელოვნებაში, ეგრეთ წოდებული ნამაგრის სითვით ქარგვა. ეს არის ოქრომკედითა და ვერცხლმკედით ქარგვის ტექნიკა, რომელიც უძველესი დროიდან არის ცნობილი და ამავე სამფროში სწორედ დაიწყო ასევე ნაკარგობის ნიმუშების აღორძინებაც. ხლა თავისთავად ცხადია, ჩვენთვის ძალიან ყველაზე მეტად, ჩემთვის პირადად, ეს მეტი კიდევაც ვესაუბრებოდი გოგონებს, რომ ყველაზე დიდი ოცნება იყო ჩემი, რომ მომხდარიყო ამ საქმის პოპულარიზაცია, მომხდარიყო ამ საქმის წარმოჩენა და მათი მხარდაჭერით, აი განსაკუთრებით ისე წაღან, რომ შემოვიდა ამისე მესიამონა ჩვენს ასე ვთქვათ დეკორით შემოსილ სამოსი. სამოსი ეს არის ძალიან დიდი სიხარულია ჩვენთვის, იმიტომ რომ სულ ვოცნებობდით ჩვენ, რომ დიზაინერები, თქვათ, კომპანიები დაინტერესებულიყვნენ. ეს არ არის არამარტო პოპულარიზაცია, ეს არის ჩვენი გენის გაცოცხლება. და აქედან ამას ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩვენს სტუმრებს. ჩვენც ამიტომ სულ ჩართულები ვართ და გულშემატკივრობთ ამ საოცარ წამოწყებას და ამის მინდა ვკითხო. თიბისი როდის ჩაერთო? მოდი კიდევ ერთხელ გადავავლოთ თვალი და როგორ შეაფასებდით ამ თანამშრომლობის ერთ წელიწადს? მოგესალმებით.
TBC მალევე ჩაერთო წიგნის გამოშვებიდან ამ პროექტში, თუმცა დაახლოებით 2 წლის წინ უკვე მივედით ხელოვნების სასახლესთან იდეით, რომ ამ ფორმით გაგვეცოთ ცხლებინა, ქართული ტრადიციული ქსოვილი და ორნამენტები. სხვათაშორ სანამ მივედით, ბევრი ვიფიქრეთ რა ფორმით შეიძლება და ეს ყველაფერი ყოფილიყო, მაგრამ მივხვდით, რომ თუ არ დაუბრუნებდით საწყის ფუნქციას ამ ორნამენტებს, ისე გაგვიჭირდებოდა ყოველდღიურობაში ინტეგრაცია. შესაბამისად მივაკითხეთ ბატონ გიორგის, რომელიც ძალიან ბედნიერი იყო და ძალიან მოეწონა ჩვენი იდეა და მოკლედ ერთად ახელოვნების სასახლესთან ერთად დავიწყეთ უკვე პროექტი ქართული ქსოვილი. დაინტერესებულ დიზაინერებს და სტარტაპებს გადავეცით ორნამენტები და ტრადიციული ქართული ქსოვილის გამოყენების უფლება და მათ გადაიტანეს ყოველდღიურად გამოყენებად ისეთ ნივთებზე, რომელიც მაგალითად დღეს მემაცვია და დარაიონში. ძალიან ლამაზია და და აი თან ისეთი გრძნობა არის, როცა გაცვია მაგალითად მე-14 საუკუნე ყვარყვარე ჯაყელის ორნამენტით შექმნილი სამოსი. და თან როგორი თანამედროვეა, რა? ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ გადავხედეთ წიგნს, ნახეთ, რომ ძალიან თანამედროვეა. არ ფიგურირებს ისეთ ფერები, რასაც ჩვენ უფრო ვიყენებთ აქტიურად და ძალიან მრავალფეროვანია ყველა ის ორნამენტი, რაც დაგხვდა წიგნში და შესაბამისად ის დიზაინერების და სტარტაპების ძალიან აღფრთოვანებულები იყვნენ ამ კოლექციით და მარტივად შექმნეს ის პროდუქცია, რაც ახლა ერთიანდება საიძე ქსოვილები, ჯინების მიერ ადამიანს შეუძლია შევიდეს და ნახოს. არაერთი ისეთი ყოველდღიურად გამოყენებადი ნივთი არის და ყოველას გემოვნებას ერგება, შეიძლება ითქვას. პროექტი წარმატებული რო იყოს, რა თქმა უნდა, სწორი მეგობრები უნდა შეარჩიო, ხომ? და სასიამოვნო სიახლეა, რომ მეამაც ჩაერთო, ასე ვთქვა, ამ ძალიან სასიამოვნო და მნიშვნელოვან პროცესში და პროექტში. მოგვიყევით მეამა რა ფორმით იქნება უკვე ჩაერთო. და იცი არ უნდა თქვათ, რომ უხდება კიდეც მეამა. შეთვის ეს ყოველ წარმოუდგენელი. ხო, თითქოს ერთი შეხედვით წარმოუდგენელია და როგორ გაამართლა, როცა ახლა ხელში გვიჭირა. მეამასაც სწორი მარკეტინგი აქვს, ლამაზი შეფუთვა ყოველთვის და ამიტომ რაღაცნაირად ლოგიკური იყო, რომ ამ პროექტში წაფილიყო ჩაერთო. მოგესალმებით პროექტში კიდევ ერთხელ. ზოგადად მეამაში ძალიან გვყვარს არომატული ყავა და ინოვაციები და ვცდილობთ ხოლმე, რომ ნებისმიერი პროდუქტი, რომელიც ჩვენთან საწარმოში იქნება, იყოს მაქსიმალურად მორგებული დღევანდელ დღეზე და იყოს ინოვაციური. გვყვარს ხოლმე ახალი შექმნა, რაღაც ძველი არსებული სახეობა და ახლებურად გარდაქმნა, რომ მოერგოს ყოველდღიურობას. ამიტომ ყოველთვის ძალიან გულშემატკივრობდით თბილისის და ხელოვნების სასახლის ამ წამოწყებას. ამიტომ, როდესაც ასეთი შემოთავაზება მივიღეთ, დიდი ენთუზიაზმით ჩავერთეთ ამ საქმეში და დავიწყეთ ჩვენ მიმართულებით ფიქრი, თუ რა შეიძლება და გამოსულიყო. პირველ ეტაპზე და ხაზს გავუსმევ, რომ პირველ ეტაპზე, იმიტომ რომ ხოლო დასაწყისია ჩვენი დიდი თანამშრომლობის, ასე ვთქვათ, შევქმნით ახალი დიზაინის შეფუთვები ჩვენი მეამა კოლექციისთვის. მეამა კოლექცია უკვე გაშლილია 15 ლოკაციაზე საქართველოზე და შევქმნით ანუ ეს ულამაზესი პრინტებით გასაცხლებული ახალი დიზაინები. თან რაღაც ამ სეზონს უხდება განსაკუთრებით. საშემოდგომოა. მაგასაც გეტყვით რატომ? ანუ ეს ორი კოქტეილი არის ლუნგო თბილი ბადაგით და მწვანე ჩაი ყურძნის ტკბილით. ორივე მათგანის ერთ-ერთი მთავარი ინგრედიენტებია საფერავისა და რქაწითელის ბადაგი და ანუ ზუსტად დაფუძნებულია ქართული ტრადიციაზე, რთველზე, რომელიც საშემოდგომასთან არის კავშირში და ფერები ზუსტად ასე არის შერჩეული. და ასე ძალიან სასაცილო ამბავი არის ისიც, რომ ის კოქტეილები, რომლებიც შეიქმნა სპეციალურად ამ პროექტისთვის, არის ნუ საფერავის ფერი ერთი და მეორე რქაწითელის ფერი. შესაბამისად და ძალიან ვაწვალეთ ჩვენი ბარისტები, რომ ზუსტად ამ პატარის ფერებზე დაგვესა ეს კოქტეილი, მაგრამ მივახციეთ. შედეგი მიიღეთ ნამდვილად. კომპლიმენტები კოქტეილები და შეფუთვები, რა თქმა უნდა. პროექტის მნიშვნელობაზეც გვინდა ვისაუბროთ, აი რატო აღმოჩნდა კომპანიებისთვის საინტერესო, რომ ამ პროექტში თავის დროზე ჩართულიყავით? ზოგადად თბილისისთვის ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, კულტურული მემკვიდრეობა და სწორედ ამიტომ იყო მნიშვნელოვანი, რომ ხელოვნების სასახლესთან ერთად ეს პროექტი გაგვახორციელებინა, იმიტომ რომ სრულიად შემთხვევით აღმოაჩინეთ, აი ესეთი ისტორია აქვს ამ პროექტსაც, რომ წიგნი აღმოაჩინეთ შემთხვევით და არავინ არ ველოდებოდით, რომ ესეთი მრავალფეროვნება დაგხვდებოდა და ამხელა ისტორია ქონდა ქართულ ქსოვილს და მივხვდით, რომ აი რომ ბევრი პროექტი გვახსოვს წერე ქართულად მაგალითად, რომელიც დაეხმარა ქართული ფონტის გაცოცხლებას და ინტეგრაციას ჩვენს ყოველდღიურობაში. შესაბამისად, ესეც ერთ-ერთი მსგავსი პროექტია და დაეხმარება ადამიანებს, რომ ჩვენ ცნობიერებაში გაჩნდეს ჩვენი ისტორიის ნაწილი, რაც არის ტრადიციული ქართული ქსოვილი და ხელოვნების სასახლეს თავიდანვე რაღაც დიდი ბრენდების და ისეთი კომპანიების ხარდაჭერა ჭირდებოდა, რომელიც გაიზიარებდა მათ სულისკვეთებას და მათთან ერთად გაერთიანებული ძალებით გააცოცხლებდა ამ პროექტს და გადმოიტანა ჩვენს ყოველდღიურობაში. ზოგადად ორი წიგნი გაკეთდა, რომელიც ქსოვილი საქართველოდან, ორი წიგნი გაკეთდა, ორივე საკმაოდ სქელტანიანი, ძალიან საინტერესო ილუსტრაციებით. ორივეს მხარდაჭერა თბილისი ბანკიდან ძალიან აქტიური იყო და ამისთვის რა თქმა უნდა ყველა წარმომადგენელს ამ ბანკისა დიდი მადლობა. და რაც ყველაზე მთავარ და მნიშვნელოვანია,
მე ყველაზე მეტად რა მომხიბლა, რომ არაჩვეულებრივად გაკეთდა ეს წიგნები იმ ფერთაგამით, რომელიც სწორედ ქართული ხელოვნებისთვის არის დამახასიათებელი. აი ზოგადად ხომ ჩვენ ხმარობთ სიტყვას სიჭრელეს და ფერადოვნებას. აი სიჭრელი კი არ ახასიათებს, ფერადოვნება ახასიათებს და აი ეს ფერადოვნება არაჩვეულებრივად აისახა ამ წიგნებში და რა თქმა უნდა მე ძალიან გახარებული ვარ, ასე არაჩვეულებრივად აისახა აი ამ წიგნებში, რომ უყურებდი, ზღან ფიქრობდი ჩემთვის, რომ როგორი მეთქი თბილი და საოცარი, თითქოს აი ამასთან სასმისთანაც ესე თვითონ დასალებთან და თითქოს სპეციალურად ამისთვის შეიქმნა, იმდენად მოუხდა და სინთეზში ერთა, რაც ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი არის, ძალის დიდი აი ესეთი თავშეკავებული კარგი გემოვნებით. აი ზოგადად საერთოდაც რომ ჩვენს აი ქართულ ტრადიციულ ხელოვნებას სიჭრელი კი არ ახასიათებს, ფერადოვნება ახასიათებს და სწორედ აი ეს ფერადოვნება არის ძალიან კარგად აქ წარმოდგენილი და ამისთვის რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობა. თამარ, აუცილებლად უნდა აღნიშნო პატარა, ანუ ვცნობ ამ ქსოვილებს უკვე და მამახსოვდა და ქუჩაშიც მართლა ძალიან სასიამოვნოა, როცა ამ პრინტებიან განსაცმოს თუ აქსესუარს ატარებენ. კი, და აი თამარმა აღნიშნა, რომ ეს მხოლოდ დასაწყისიაო და გვაინტერესებს რა იქნება შემდგომ და მნიშვნელობაზეც რატომ აღმოჩნდა. მე ამასთვის საინტერესო, ამაზეც რომ გვითხრა. კი ბატონო, ზოგადად ესე ბოლომდე არ გავამხელთ ალბათ, ჯერჯერ ვიდეობი არის საიდუმლო შევინახავს, თუმცა მაშინ პირობა დადეთ რომ ჩვენ გელოდები. კი ბატონო, აუცილებლად და იმასაც გეტყვით რომ ხო ეს არ იქნება მხოლოდ რაღაც ერთან ორ ეტაპიან, ანუ საკმაოდ გრძელვადიან თანამშრომლობაზე შევთანხმდით და უკვე ბევრი იდეა გვაქვს რომელიც ხორციელდება პროცესში ამწუთას და ძალიან დიდი ხნის განმავლობაში გაგრძელდება ეს ყველაფერი და ძალიან ბევრი საინტერესო არომატული და რა თქმა უნდა ორნამენტებით გაფორმებული ულამაზესი პროდუქტები შეიქმნება სამომავლოდ. და რატომ იყო მე ამასთვის ეს მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ზოგადად მე ამაში აი აღნიშნე კიდევაც რომ ძალიან ვცდილობთ ხოლმე რომ ან რაღაც ახალი საინტერესო პროდუქტები შექმნათ, რომელიც აქამდე არ ყოფილა, ან ავიღოთ რაღაც ძველი არსებული და უშუალოდ ყავის მიღების წესიც რომ ავიღოთ ხოლმე, თუნდაც მისი მოხმარება შეძენ, ანუ ყველაფერში ვცდილობთ რომ რაღაც ინოვაციურები ვიყოთ და ან ძველი გავასაცხოთ, ან ახალი შექმნა და აი ქართული ქსოვილი ზუსტად ასეთი პროდუქტია. ულამაზესი ძველი მივიწყებული ქსოვილების გაცოცხლება და სწორედ ამ იყო რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ ამ პროექტში ჩართულიყავით. და ამის გარდა თან მეამა როგორც ვთქვი ძალიან ფერადი ბრენდია ზოგადად და ჩვენ გვყვარს ყველაფერში ბევრი ფერები შეტანა და გალამაზება, ყველაფერს კომუნიკაცია იქნება პროდუქტი თუ ყველაფერი და ამიტომ რადგან ასეთი ულამაზესი ქსოვილები იყო, რა თქმა უნდა რომ ხო ჩვენთან ძალიან ახლოს იყო ეს ყველაფერი და ძალიან ახლოს მოვიდა ჩვენს გულთან. კი ბატონო, გასაგებია და ამისაც ვკითხოთ თიბისის რა იქნება სამომავლო გეგმები, იმიტომ რომ მიცით როგორ არის, აი თქვენი რაღაცა ყოველი ყოველი კი ბატონო გაკეთებული საქმე რაღაცა ჩვენთვისაც სარგებელია და ამიტომაც თან კიდევ უფრო გაინტერესებს, იმიტომ რომ სასარგებლოა მართლა ყველასთვის ის რასაც აკეთებთ და გაინტერესებს თუ გაქვთ უკვე რას ველოდოთ? პირველ რიგში აღნიშნავ რომ ძალიან მნიშვნელოვანია მე ამას გამოხმაურება, როგორც შეძლო ზუსტად ჩვენ მიერ მიტანილი ინიციატივა გადმოეთარგმნა თავის აი ძალიან ბევრი რაღაცა ჩაქსოვილი ამ ორჭიქაში და შექმნა კოქტეილები და ყველა ის დეტალი გაითვალისწინა, ძალიან კარგი თანამშრომლობა შედგა, რითაც პირველ რიგში მადლობა მეამას. ძალიან გვინდა რომ ჩაერთონ ბევრი სხვა კიდევ დიზაინერების სტარტაპები და არა მარტო დიდი კომპანიები, მზად ვართ რომ შემოვერთოთ ნებისმიერი ის ადამიანი, ვინც ჩვენთან ერთად დაეხმარება ქართული ტრადიციული ქსოვილის ინტეგრაციას ჩვენს ყოველდღიურობაში და ამ პროექტის გაძლიერებას. შესაბამისად, სამომავლო გეგმებზე ჯერ ადრე საუბარი იქნება გამიჯერა, რომ არა მხოლოდ მე ამას სხვა ბრენდებსაც ვესაუბრებით და ჯერ ცოტა კონფიდენციალური ინფორმაცია, თუმცა ვინც ამ პროექტზე გაიგებს და გადაწყვეტავს და მოუნდება რომ შემოგვერთდეს, სიამოვნებით მივიღებთ ნებისმიერ ინიციატივას. აი შემდელი ეთერის მე რომ მემგონი ასეთი კომპანიები ბევრი გამოჩნდა. კი, იმიტომ რომ თული წარმოსადგენია რომ შეიძლება ფრესკიდან შემდეგ ჭიქაზე აღმოჩნდეს ქსოვილი და მე მგონი ეხლა გაუმარტივდებათ ამის წარმოდგენა რომ სხვადასხვა ყოველდღიურ ნივთებზე შეიძლება ეს პატერნები გადავიდეს და თან იყოს ძალიან თანამედროვე. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდ წარმატებას გისურვებთ და ახალ-ახალი პროექტებით უკვე ჩვენთან გელოდებით სტუდიაში. დიდი დიდი წარმატება. მადლობა, მადლობა სტუდიაში.